მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ვყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე, თქვენი არჩეული გზა, რომელსაც საით მიყავხართ ჯერ არიცით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენი ყურის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენს წინაშია ზელანდის ტარო. გამოიყურება ეს. ესა დავდო, აი ესე დავდო. ახო, ესე იგი ვსაუბრობთ ჩვენ ასე თემაზე. თქვენი არჩეული გზა, რომელსაც საით მიყავხართ ჯერ არიცით. ჯერ შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო ეხლა ამ ეტაპზე, როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ? აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ. ვიცით რა, დაბნეული ხართ. დაბნეული ხართ, თითქოს ყველაფერი რაღაცა აირია. არიცით როგორ მოიქცეთ. თითქოს ცხოვრებამ შემოგთავაზათ რაღაცა ბედნიერება, მაგრამ თქვენ ვერ წაიყვანეთ, მე მგონი, აი ეს ბედნიერება იმ მიმართულებთ, უბრალოდ ვერ გამოიყენეთ, ვერ გამოიყენეთ ეს შანსი. ეს შანსი ვერ გამოიყენეთ და რაღაც მოტრიალდა თქვენ საწინააღმდეგოდ. რაღაც აი ესე, ესე ჩანს, თითქოს ყველაფერი თავდაპირად დადგა. აბა ვნახოთ, როგორ გრძნობთ თავს თქვენ ამ სიტუაციაში. თქვენ ხართ დარჩენილი ღვთის იმედად, ასე ვთქვათ, რომ რაღაცა გეშველოთ, დაინახეთ ტაძრის კედლები, რაღაც თითქოს ტაძარსაც მიმართეთ შველისთვის, რომ დაგეხმაროთ მაღალი ძალები, ღვთის ძალები, ასე ვთქვათ. კი ბატონო, ეს ძალიან კარგია. აბა ვნახოთ შემდეგ ეს გზა, რაც თქვენ აირჩიეთ, რამდენად იყო თქვენი თქვენთვის. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ თქვენ აშკარად ვერ გაგიმართლათ პირად საკითხებში, იმიტომ რომ გამოიკვეთ აქ პირადი საკითხები, პირადი სფერო, ვერ გაგიმართლათ. თქვენ ადამიანს, რომელსაც აიდეალებდით, არ გამოდგას სულაც აი ეს იდეალი, ასე ვთქვათ, ვერ გაამართლათ თქვენი საბეჭდილებები, თუ თქვენი იმედი შექჩათ აი ხელში სხვა პიროვნება, რა და სხვა გეგონათ. ნახოთ მისი გრძნობები, აბა თქვენს მიმართ მისი გრძნობები. თქვენ ამ ადამიანში ეძებდით სიყვარულს და იცით რა არის, თავიდან თითქოს ყველაფერი კარგად მიდიოდა, მაგრამ მერე თითქოს რაღაცნაირად შეიცვალა ყველაფერ, თითქოს რაღაც სხვადასხვა მიმართულებები აირჩიეთ. ვნახოთ აბა ეხლა ის გზა, თქვენი არჩეული გზა, რომელსაც საით მიყავხართ ჯერ არიცით. მოდით ვნახოთ ეს გზა, რაც თქვენ აირჩიეთ, საით მიყავხართ. საით მიყავხართ, ეს არის დაძაბულობა, ნერვიულობა, თქვენს მიერ არჩეული გზა. დაბკოლებები, იცით რა არის, თქვენ კი ბატონო, რაც აირჩიეთ ეს გზა, ეს არის ერთ-ერთი ვარიანტი, რაც თქვენ სამყარომ შემოგთავაზათ. მაგრამ ვინაიდან თქვენ ამ გზით ვერ მიდიხართ, ანუ ბორძიკობთ, ესე იგი ეს თქვენი გზა არ არის. თქვენ ვერ აუღეთ ალღო ამ გზას, გესმით? და ამიტომ უნდა შეცვალოთ კურსი, ასე ვთქვათ, შეცვალეთ კურსი, რომ გაგიადვილდეთ სიარული. გზა, რომელსაც თან ახლავს დაბრკოლებები, ეს არ არის თქვენი გზა. ეს უნდა იცოდეთ. გზა, რომელიც არის თქვენი, ისე როგორც მატარებელი მიდის თავის გზაზე, რელსები ხომ არის გადებული, ხო, რაღაცა თავისი მარშრუტით. აი ის გზა,
არის მშვიდობიანი გზა, ხო? საკმარისია მატარებელი გადავიდეს ამ რელსებიდან და დაიწყებს ქვებზე და ღორღზე ჯაღჯაღს და წვალებას და გაჩერდება, ხო? ასე ვართ ჩვენც, სამყარო გვთავაზობს სხვადასხვა ვარიანტებს. ჩვენ ვირჩევთ ამ ვარიანტებს და თუ ჩვენ, ასე ვთქვათ, ვბორძიკობთ აი ამ ჩვენს არჩეულ გზაზე, ხო? ეს არ არის ჩვენი. ماشي უნდა განაგრძოთ ძიება, უნდა შეცვალოთ კურსი. ეს არის მინიშნება, აი ეს ბორძიკი, ეს წინააღმდეგობები, რომ თქვენ უნდა შეცვალოთ რაღაცა თქვენს ცხოვრებაში. უკვე დამდგარია ის პერიოდი თქვენს ცხოვრებაში, როცა უნდა დაფიქრდეთ ამაზე, რა უნდა შეცვალოთ, როგორ უნდა შეცვალოთ. შემდეგ აბა ვნახოთ სადამდე მიგიყვანთ აი ეს კურსი, რა კურსიც გაქვთ თქვენ არჩეული. გამოცდილებები. Ну კი ბატონო, გამოცდილებებს შეიძენთ, ჭკუას გასწავლით ეს ცხოვრება ამ დაბკოლებებით, ამ განსაცდელებით, თქვენ უფრო დაუახლოვდებით სამყაროს, უფრო დაუახლოვდებით ღმერთს, უფრო ეკლესიური გახდებით, უფრო მეტი მადლი გადმოვა თქვენზე. მაგრამ ხომ შეიძლება რომ გაიმარტივოთ და გაიადვილოთ ცხოვრება, ხო? აბა ვნახოთ, რას გთავაზობთ თქვენ ტარო. დაუშვათ აი ამ კურსის შეცვლის შემდეგ. აი ეს რომ შეიცვალოთ, აი ეს გზა. რა გზას გთავაზობთ? აბა ვნახოთ. აი ნახეთ რა მოვიდა. გზა, რომელიც იქნება ბევრად უფრო მშვიდობიანი. გზა, რომელიც გაგიღებთ კარებს. პირად საკითხებთან განსაკუთრებით, პირად საკითხებში განსაკუთრებით. აი, იცით რა არის, როგორი სიტუაცია? აი, თქვენ რომ გონიათ, რომ არ გიმართლებთ, არავის არ მოსწონხართ, რატო ხდება ასე? ვინ შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ისე მალევე გადის? რატო ხდება ასე? ეს ხდება იმიტომ, რომ თქვენ არ გაქვთ არჩეული სწორი გზა. და გზა, რომელსაც გთავაზობთ ტარო, ანუ ეს თქვენზეა დამოკიდებული, უნდა შეცვალოთ რაღაცა კურსი, თქვენი მიმართულება, თქვენი აზროვნება, თქვენი მიდგომა, რაღაც გარკვეული საკითხების მიმართ. აბა რაშია თქვენი პრობლემა? აბა ვნახოთ, რაშია თქვენი პრობლემა? რაშია თქვენი პრობლემა? თქვენ გაკლიათ საკუთარ თავში, საკუთარი თავის რწმენა. აი, საკუთარი თავის რწმენა თქვენ არა გაქვთ. ძალიან ხშირ შემთხვევაში უგდებდით ყურს სხვებს და სხვების კარნახით ცხოვრობდით, რამაც მიგიყვანათ აქამდე. წარსულში ჩარჩენა. წარსულიდან მოდის კიდევ რაღაცა პრობლემები და ვერ აღწევთ თავს. ამ წარსულზე ფიქრობთ, ამ წარსულის ირგვლივ ხართ და წარმოიდგინეთ ახლა, თუ წარსულით ცხოვრობთ, ესე იგი გამოდის, რომ წარსულში რჩებით, ხო? მაგრამ ჩვენ ხო გვინდა, ჩვენ ხო ცოცხლობთ, ხო? ხო ცოცხალი არსებები ვართ. ამიტომ წინ უნდა გავიხედოთ მეტი იმედებით, მეტი რწმენით და უნდა ვეძებოთ რაღაცა სხვა გზები. სხვა გზები და არა წარსულის გზები. წარსულის გზა უკვე მორჩა, დამთავრდა. თქვენს წინ არის მომავალი, მომავლის გზა. თქვენს ხელთ არის, წარმოიდგინე, როგორც აი რაღაცა იარაღი, რომელიც როგორც აი თიხას რომ გამოძერწავს ადამიანი თიხისგან რაღაცა ჭურჭელს, ხო? აი ისეთი საშუალება გაქვთ თქვენ, თქვენ უნდა გამოძერწოთ თქვენი მომავალი დღეები და თქვენზეა ეს დამოკიდებული, როგორ დღეებს გამოიძერწავთ. აბა ვნახოთ, უნდა განთავისუფლდეთ აი ამ თქვენი რაღაც მოძველებული აზრებისგან. ვნახოთ აბა რას გთავაზობთ თქვენ მომავალი. რას გთავაზობთ? აი ნახეთ. კარები, ბედნიერება, ბედნიერების კარები. ბედნიერების კარებს შეხსნით და აღმოჩნდებით რაღაც თქვენთვის განკუთვნილი. ეხლა ეს არის ერთგვარი პროგრამა ვიღაცისთვის, ვინც ეხლა მიყურებს მე. ეს ხო პერსონალური გაშლა არ არის, ეს არის საჯარო გაშლა. ვინც მიყურებს, ვიზედაც რეზონირდა ის, რაც ვთქვი, ეს დანარჩენი ინფორმაცია არის მისი. თქვენ გელოდებათ რაღაც კარგი ბედნიერება, წარმატება, როგორც პირად საკითხებში, ასევე სხვადასხვა მიმართულებით. ნუ ხართ დეპრესიულად განწყობილი, ეს უნდა დაინახოთ თქვენ, ეს უნდა შეამჩნიოთ თქვენ. კიდევ გეუბნებით, თქვენზეა დამოკიდებული, თქვენ უნდა შეცვალოთ რაღაც თქვენი კურსი, თქვენი მიდგომები, თქვენი შეხედულებები.
რას მოგიტანთ აი ეს გზა, აი ეს კარები, ბედნიერების კარები, ასე ვთქვათ. როგორ იგრძნობთ თავს აი ამ კარებს მიღმა? აქ ამოვიდა ესეთი არკანი, ეს არის მე-15 არკანი. ცოტა არ იყოს დაბნეული ჩანხართ, დაბნეული, აი რაღაც ახალ სივრცეში აღმოჩნდებით თითქოს და ეს თქვენთვის არის მიუჩვეველი ხილი. და ამ დროს სინამდვილეში აი ეს გზა არის ის, რა გზაც თქვენ გაგიყვანთ ბედნიერებისკენ, სინათლისკენ. თქვენ თხოულობთ რაღაც შინაგანაც ფოთვები გაქვთ, რომ ეს რა ხდება, რა არის, მაგრამ ვნახოთ აბა ამის მერე რა ხდება. აი ამოვიდა ესეთი არკანი, მე-7 არკანი. თქვენ იმყოფებით ილუზიებში, გამოდით ამ ილუზიებიდან. აქ ვხედავთ ასეთ არკანს. თქვენ აღიქვამთ სიტუაციას ისე, როგორც თქვენ შეგიძლიათ, თქვენს ხედვას შეუძლია. და დიდი ალბათობით ალბათ თქვენ ნეგატიურად აღიქვამთ ამ სიტუაციას. არადა თქვენ გთავაზობთ კარტი რაღაც ბედნიერებას. მოდით იცით რა გავაკეთოთ. თქვენ ამ სიტუაციას თვალი არიდეთ, უბრალოდ თვალი დახუჭეთ და წარმოიდგინეთ, როგორ შეცვლიდით არსებულ სიტუაციას. წარმოიდგინეთ უბრალოდ, დახუჭეთ თვალები და წარმოიდგინეთ. თქვენ გთავაზობთ ბედი რაღაცას, ხო? თქვათ ამას, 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 ამას. ამის ნაცვლად თქვენ რას ისურვებდით? ეს ყველაფერი წარმოიდგინეთ გონებაში. აი ეს წარმოდგენები შეინარჩუნეთ, აი ეს აზრები და ეს წარმოადგენს ერთგვარ აზრ ფორმას, რომელმაც უნდა მოახდინოს თქვენი ცხოვრების ტრანსფორმაცია, ანუ შეცვლა. თქვენ ხომ გინდათ რომ დაუშვათ იმ ძველი პარტნიორის, არასასურველი პარტნიორის ნაცვლად უკეთესი პარტნიორი? თქვენი სასურველი პარტნიორი გამოჩნდეს, ხო? გამოჩნდება კიდეც, იმიტომ რომ თქვენ უკვე გაქვთ ეს აზრი ფორმა გონებაში, უკვე შექმენით თქვენ ეს აზრი ფორმა გაქვთ და თქვენ უკვე დაიწყებთ მუშაობას აი იმ მიმართულებით, რაც გაქვთ უკვე გონებაში ჩაბეჭდილი. დღეში რამდენჯერმე უნდა გაიმეოროთ აფირმაციების სახით, ან ხშირად იფიქროთ, რომ ეს კი არ არის თქვენი, რასაც თქვენ ცხოვრება გთავაზობთ, არამედ ის, რაც თქვენ უკვე გაქვთ აზრი ფორმა ჩადებული გონებაში. ესმით? აი მიყევით აი ამ კურსს, ამ მიმართულებას, ამ თქვენს აზრზე იდექით მტკიცეთ. ეს ეხება არამარტო პირად ურთიერთობას, არამედ კარიერას, ბიზნესს, ჯანმრთელობას და ყველა მიმართულებას, ყველა სფეროში ჩვენ შეგვიძლია რომ ჩვენი აზრებით, ჩვენი შეხედულებებით შევცვალოთ ჩვენი ცხოვრება. ეს ჩვენზეა მხოლოდ დამოკიდებული. რასაც ცხოვრება გვთავაზობს, ხშირ შემთხვევაში ჩვენთვის არის მიუღებელი. ხშირ შემთხვევაში ეს არის უბრალოდ განსაცდელი, გამოცდა და ცხოვრებისეული გაკვეთილი. იმისათვის რომ აი ამ გაკვეთილებში, ამ განსაცდელებში არ ჩავიძიროთ და სულ რაღაც განსაცდელები არ ვქონდეს, ხო? ამიტომ უნდა ვიმუშაოთ ჩვენს ცხოვრების დალაგებაზე, აი ამ ჩვენი აზრფორმების შექმნით ჩვენს გონებაში. რომ ასე კი არ მინდა, რომ ჩვენი ჩემი ცხოვრება იყოს, არამედ აი ასე მინდა, რომ იყოს და დაიწყეთ მოქმედება. იმავე დღეს, იმავე წუთიდან დაიწყეთ მოქმედება, როგორც თქვენ გინდათ, რომ იყოს თქვენი ცხოვრება. ხო, აი ამას გთავაზობთ თქვენ ტარო. მოდით ვნახოთ ახლა, რამდენად შეძლებთ თქვენ თქვენი კურსის შეცვლას. რამდენად შეძლებთ, რამდენად შეგწევთ თქვენ ძალა, რომ შეცვალოთ თქვენი ცხოვრებისეული კურსი, მიმართულება. აბა ვნახოთ ამრჩევების გათვალისწინებით. აი ნახეთ, აქ ამოდის გზა. მართალია ემოციური გზა იქნება და დიდ ძალისხმევას მოითხოვს ეს თქვენგან,
რომ თქვენ შეიცვალოთ კურსი. აქ რა ხდება, ნახეთ, ვინაიდან თქვენ დიდი ხანია ამ ცხოვრების დინებას მიყვებით და როი თქვენ გაჯაყჯაყებთ, გაკვეთი ცხოვრებისეული გაკვეთილები მოდიოდა, განსაცდელები მოდიოდა და როი თქვენ აი ამ ყველაფრის გადალახვა თქვენ მოგიწევთ აუცილებლად. იმიტომ რომ ფაქტიურად თქვენ გადადიხართ სწორ გზაზე. იმ თქვენი აცდენილი გზიდან. გესმით? ამ სწორ გზაზე გადასვლასაც აქვს თავისი დაბრკოლებები, იმისათვის რომ თქვენ სწორ გზაზე დადგეთ. ვნახოთ რას მოგიტანთ თქვენ ეს გზა. აი აქ ჩანს ესეთი რაღაცა, ეს კიდევ ცალკე რჩევა მოვიდა ტაროდან, ბუმერანგი. ბუმერანგის პრინციპით რომ სამყარო მუშაობს, ეს უკვე ყველამ ვიცით. რასაც გზავნით სამყაროში, ეს სიტყვა იქნება, ჩვენი ქმედება იქნება, თუ ნააზრევი იქნება, თუ რაც იქნება, ყველაფერი გვიბრუნდება უკან. რას გთავაზობთ თქვენი გზა? აბა ვნახოთ. თქვენი გზა, აი ნახეთ რას გთავაზობთ. თქვენი ქნებით ასეთნაირად ისწავლით თქვენი ცხოვრების მართვას, თქვენი ქნებით თქვენი გზის, თქვენი ცხოვრების საჭეთმყრობელი და არა სხვები. აქამდე თქვენ უგდებდით სხვას კურს, აქამდე სხვები გმართავდნენ თქვენ. თქვენს გზას სხვა მართავდა, გესმით? და მას მიყავდით, აი თავისი ინტერესით, თავისი რჩევებით თუ რაღაცნაირად. თქვენ იყავით რაღაც манипуляციის ზეგავლენის ქვეშ. ეხლა უკვე ყველაფერი შეიცვლება. ყველაფერი რომ შეიცვლება, ამისი მინიშნება არის ერთი წამით, აი ეს. აი ეს არის ამისი მინიშნება, რომ თქვენ გელოდებათ ბედნიერება, შვიდი ცხოვრება. თქვენი მფარველი ანგელოზი თქვენს გვერდით არის. არაფრის არ შეგეშინდეთ. უბრალოდ უნდა იმოქმედოთ, უნდა შეიცვალოთ თქვენი მიდგომები რაღაც გარკვეული საკითხების მიმართ, შეცვალეთ თქვენი ცხოვრებისეული კურსი, რაც არ მოგწონთ, ის შეცვალეთ, წარმოქმნით თქვენს გონებაში აზრი ფორმა, როგორ გინდათ რომ იყოს და დაიწყეთ იმ კურსით სვლა. ნახოთ რას მოგიტანთ აი ეს ახალი გზა თქვენ და დავასრულოთ ასეთნაირად. რას მოგიტანთ ეს ახალი გზა? აი ნახეთ. თქვენ დადგებით სწორ გზაზე. უბრალოდ აი ეს მრჩეველები, ხილული თუ უხილავი ენერგიები დარჩებიან განიარაღებულები, რომ თქვენს მართვას ბოლომდე ვერ შეძლებენ. თქვენ იქნებით გამარჯვებული. თქვენს ხელთ იქნება იარაღი, რომლითაც უფრო გაძლიერებული იქნებით, ხომ გესმით? მოკლედ, თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ციკლი, 10-იანი ციფრი. აი აქ ამოვიდა 10-იანი. თქვენ ცხოვრებაში იწყება 10-იანი ციფრი. ვინც ახლა მიყურებს მე, ვინც გაიზიარებს აი ამ ინფორმაციას, ის იქნება მოგებული, იმიტომ რომ ეს არის უტყუარი რჩევა, ძალიან ძლიერი ტაროა, ძალიან ძლიერი და რეზონირდება ძალიან ბევრ ადამიანზე. იმიტომ რომ ფაქტიურად აი ეს პროგრამა, ეს ინფორმაცია ყოველ ჩვენთაგანის პრობლემაა. ყოველ ჩვენთაგანი ვართ რაღაცნაირად გარკვეულ ცხოვრების პერიოდებში აცდენილი გზიდან და ჩვენ გვჭირდება ჩვენს გზაზე, ჩვენს რელსებზე დადგომა. არ დაგავიწყდეთ, რომ აცდენილი გზიდან რელსებზე გადასვლას თან მოყვება დაბრკოლებები, უსიამოვნებები, მაგრამ ეს ღირს, ეს დაბრკოლებები, ეს უსიამოვნებები იმად, რომ თქვენს სწორ გზას მიაგროთ. თქვენს სწორ გზას, თქვენი სწორი გზა უფრო გაგაძლიერებთ, უფრო საკუთარ თავში დარწმუნებულს გაგხდით, საკუთარი თავის რწმენაც გექნებათ, უფრო მეტი ის შემოვა თქვენ ცხოვრებაში პოზიტივი, გესმით? მეტი პოზიტივი, მეტი ბედნიერება პირად ცხოვრებაში წაგეწყობათ, ბედი კარიერაში, ჯანმრთელობაში, აი ბევრი მიმართულებით იქნებით თქვენ კმაყოფილი. ასე რომ შემოკარგებო, აი ესე გამოიყურება ეს ულამაზესი ტარო თავისი სიბრძნის რჩევებით, ასეთი თავისი ბრძნული რჩევებით. უნიკალურია.
გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია ჩემთვისაც, როგორც სამოტივაციოდ და აუცილებელია ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ვიდეოს ქვემოთაც წერია ინფორმაცია, თუ სად, როგორ, რანაირად მოხდება ჩვენი გასაუბრება და იქვია მითითებული ჩემი ტელეფონის ნომერიც. 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, მშვიდობა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.